Dedas Busti. Alo. A kamar joba. Ekhlave. Tamar. Ra ixo. Saagentodan girekaven. Ha? Aime. Bankis qopili tanemshromeli da shepese prebedinas dankudznebeli. Tamar Glonti gisment, alo. Vaxo? Ay ketevan. Sauzmobt, kho da ragatsnerat ese bedniyeri var. Ay magram ay iseti shegzreba mak, kho? Iseti shegzreba mak, titkos ragatsa maklia. Kho, mets maklia. Chemi Tamriko. Tamriko ki ara muraba ardebs da ikme moiqara. Chemi ketunia, vin ari? Me. Chemi ketuli nuka? Me. Chemi ketrini? Me. რა გინდა ახლა პირდაპირ მითხარი? ქეთევან. ახლა ხო იცი მარტო ჩაი მე არაფერს არ მიზარდა. რა მეც ასე საქმე გამომიქვია. კაგია. ო, კაგი. ვერ გავიგე რა არის, მე აქ ის კი არა მაქვს. რა? რა და რა ქვია იმას? რა ქვია იმას? აბანო. აბანო. გამანებეთ თავი რა მე ძალიან მომწონს შარლის ტერონი ლამაზი ქალია მე მომწონს აი მაღალია და ქერათმენი ამ სახელი დამავიწყდა დენი დები ხო დენ რაღაცით რო გავხარ შენ კიდმანს აი მაგიტომ მიყვარხარ ესე ძალიან გაჩერდი ბიჭო რითი გავარ ახლა ნიკოლი კიდმა ვიტი თამარდა წვივებით. წვივებით. ახა უთხარი რამე. აა ჟე რა დაგემართა ხა რა რა რა. გაჩერდი ბიჭო. ეს ერთს ამ მომდინო. რა? მომდინო რა საქმე? რა? აფოს მომდინო. რა გინდა? რა? აუ კარგი რა გაჩერდი ბიჭო გაჩერდი. აბრაფე მაიმე მაიმე. წაწოვიდა ხოლაშა რავკნა. ვაი მე გაჩუნდი თამარ. გაჩუნდი თორე გასკდა გული გასკდა. ეს რა გამიკეთება ხო? რა გააკეთე? Ну, ეხლა მაია. მანამდე ის რა ქვია იმას? შედა თამარ, შედა. და შენი შეხსენება რა. უხ. ეს რა გაგვიკეთა თამარა? ეს რა გაგვიკეთა? რა გაგვიკეთა ეს? ო? თამარ, ქციბი? თო там? ა, ვახტანგი და დისახაჯი, ვახტანგი, ზახაჯი. აი, და რა მოხდა? Тамара. А базанаши кари, а? Кеги гадаец. Тамри, ра, ра, ра. Гадаец, ай, ес, гадаец. Манахи. Раукен, шен, чем цолис дас, а? Раукен, шен. ვინ მოგიშალა თამარ? ვინ მოგიშალა ნერვები? ვინ ეთამაშება ცეცხლს? სახურავიდან ჩამოდის წყალი კორპუსში და მეზობლები ჩხუბობენ თამარმა რატომ არ გააკეთაო? რო დაგპირდაო რატო არაკეთებსო? ადი. რა თქოს იცი? რა? ადი ხეფა დამატარე რა. ვაი მე რა თქოს იცი ხე თუ? რა? Thank you.
თამარ, თამარ, მე მგონი შენ არასწორი მიმართულებით აგზავნი ამ წერილებს. მერიაში კი არ უნდა გაგზავნე. პირდაპირ ზევსს გაუგზავნე, ზევსს. შეწყვიტეს გაუთავებელი წვიმები. კიდე კარგად ვარ თქვენ ხელში და ჩუსტებით მივდიოდი. თამარ, შენ მერიაში მიდიხარ, ხო? მე რე რას იცვამ, შენ რკინის ქალამნები უნდა ჩაიწოდე ისე უნდა წახვიდე თამარ. მე და რატო დაემართებოდა? ენის ბრალი ალბათ. რა? როგორ? რა? აი გრძელი ენა რომ აქვს, შეტყობა დაკაჩო და დაეჭიმა. რას აკეთებ თამარ? რა? პლებედინას დახურვიდან 40 დღე არ გასულა ტელევიზორს ხა? არაფერი არ გამოგივიდა ამ უძრავი ქონების ბიზნესში, მაგრამ აი ალტერნატიულ ენერგეტიკაზე რო გეფიქრა. ეგ რას ნიშნავს? აგიხსნი ახლა, აგიხსნი, მოდი ნახე აი. შენ ილაპარაკებ. ილაპარაკებ. რაღაც მე სპეციალურ აპარატურას ენაზე მიგიერთებ და გამოიმუშავებ ენერგიას. მუშაობას. აა, რაზე იწებს და მაღაზიაში იწებს მუშაობას და იმ მაღაზიაში იქნება დეტექტორი. რაღაცებს რომ მოიპარავენ, რომ მოიპარავენ, ეს აკიულდება და იტყვის, რა შემოდიოდით აქ, მომიშალეთ ნერვები. თამარ, მომისმინე. ესე იგი, გუშინ წვანი ლიბჭამე დღეს სიმინდი ხვალ კომბოსტო და ამ საახალწო დაკლას ხوار მეტი. მოიწევ. ნაყიდი მაქვს ძეხვე ისეთი კარგი და გადანახული შენთვის. მოვთავ კაცო, მე ვერ მოვთავი რა. მე კარგი. ქეთუ მჟავი აღარ არის. ქეთუ ხადა კეთევანი ცუდად არის წევს. ვერ წევს თავს. აა, მაგინდოდა თამა. შენ უმელაპარაკები რა, თავი მტკივად მისკდება. აა, დალიეთ, ხო? რაბა? რა გეკონა, აბა, რა გეკონა? რო აყევი სალომეს. სალომეს ვავს ხარებით, სად შეგიძლია შენ მაგ? ნახე ხო ყვაყორანო დაჭრილი არწივი ა წავალისე ნახო სამოტანი ლუძდავლე ვიქნებ გამიაროს თა რა ლუძდავლემ კიდე უნდა დალიო ხო კიდე დალევა გაგონილა ყოველ დღეს მა ერთი დაიგევე რა არ მოგბეს და მითხარი არ მოგბეს და ადამიანო ვიფიქრო აღარ ვიცი რა როგორ უნდა გავთხოვდე ესე. ვაიმე, შენ კიდე თიკა რა დაგემართა რა მაღაზი ადვილი რა არის? ცოტა მიდეკ მოდეკ და ბიჭების მეტი რა არის? ო. აჰა. მონა რო იყიდო? ნახე. კაი მონა, ერთი კაი მონა იყიდე. ხო და ესე იქნება ხოლმე შენ რა ტაში მოკრავ ხოლმე ესე. შემოკრავ, გავარდება, მივარდება ვახოსთან დააკაკუნებს, ვახოც გაუღებს კარებს, მუჰუ ეტყვის გამოვარდება. თამარ, მართლა სერიოზულად გეუბნები? ზუსტად ჩვენი სახლის წინ, მართლა გეო ჩვენი სახლის წინ იყიდება ის არა ქვია, სახლი. არ კი, აი გვერ წინ პირდაპირ კორპუსში, კი. იყიდე ის სახლი და მე ესე ზუსტად გავაბად კაი ბაწარი ესეთი. გავაბად იქიდან მე დიდ ჯოხს გიშო. მიშო, ვე. წამოდი ხოლმე ესე, ვე. მოგდის. Ну, ახლა დავდიოდი მაგაზე მე. ეს წამოხვალ, წამოხვალ და ეს თოთა ფრთხილად იყავ. ა. ხო და მერე მათე თუ გაგაბრაზებს ქვევით. ჩაუკაკუნებ ქვევით. ამოწევისა და წამოხვალის. ოღონდ ეს ამოსვლარი რთული. აი. თამარ, სენდვიჩი ხო იცი რომელია? არა, აბა, რომელია? შენს ახალგაზრდობაში ბუტერბროდს რომ ეძახდით? გამოსაცვლელია ხე ეს დივანი. მაგრამ თამარ ეხლა. დივანი რადგინდა შე, ხა? იცი რა იყიდე? აი შენს ახალგაზრდობაში. აბა, მიდი. კრაუტს რო ეძახდი. კრაუტს, აი ეს. თავი
ცალკე შემიჭრაჭუნებ ცალკე ის და კარგი თქვაც ახალი ვიხედოთ ჰა აი ეს საწავიღოთ აბა ეხლა შეხედი აქ ადგილი არ სად არ არის სად მე გეტყვი მოხუცებულთა სახს მიეცით ხო სტორია თან თამარ გავა ერთი 20 წელიც და ისე ვიქარ დაგხვდება ვიქარი ამადგან რომელია სანდრო მე ვარ სანდრო ერთი წუთით მე ვარ სანდრო მე საჭოჭი შენ მონ რა ატყდება ჩხუბი? ეხა მე რა შევი? გავთიშავ გონებას. აჰა. მე ეს ჩემი გონება გამოფრინდება შეულიდან. ხო. და ეხა თქვენ ხო გიგონათ რომ მე აქ ვიდექი და მე ჩხუბებოდნენ არა? არდა მიცადე ყავი. მე ვიდექი ტელევიზორთან. იქიდან უყურებდი ამ ყველაფერს. ცხენი კატა ძაღლი თუ რა გეიცხარი? კატა დააყენე იქ ისინი? კატა კარგად ვარ. დაწნარდი ქეთება შენ ეხლა მას სულ ტყუილად ეჩხუბე. ეს დგას ტელევიზორთან და იქიდან მეყურე. უი, თამარ, სულ დამავიწყდა, ხო იცი? ეხლა რო ამოვდიოდე. აჰა. ტალახაძის პირდაპირ. გაუცნია. ახალგაზრდა ცოლკმარი გადმოდიოდა. ტალახაძე იდგა და იცი რა ამბობდა? ძლივს არ მეღირს აწესიერი მეზობლებიო. და? ო, გადავირია იმათ ხელშო და თვალებით ეს ზევითანიშნებდა. ახალი მეზობლებიო? ხო. გამატარე, გამატარე რამ ხელახარი? ماشي, ყო, ესე იგი, რაც ბანკში დავიწყე, მუშაობა სულ მოუწყდი ყველა. გეხვეწები, თამრი, ჩემ გავარკვა ყველა. თამრი, გეხვეწები, თამრი. ის ჩემი ამოტანილი ორი ნაჭერი ნამცხვარი გაიტანა და არ მაჭოს და მიდი უთხარი გამომიტანოს რა. არაფერსაც არ ვეთქვი მე. მე უთხარი რომ წაიხო ის ნამცხვარი. დიახ, შენ ლაშა ისიც გეყოფა მანამდე რა შეჭამე ორი ნაჭერი, ესე რომ ამოაცუნსულე ნამცხრები. არა ხო? არა. არა. კარგი. ვაიმე ქეთევან, ვაიმე კიდე ჩამოვიდა ის წყალი სამზარო, ახლიდან არის გასაკეთებელი ეს რემონტი რა. ვაიმე რა ხალხია კიდე გაკაჩერდი. უხერხული ლაშა, უხერხული. უხერხული. ჩემი და ლაშა. ვაიმე, ვახო მოკკლა რა ეს ნაგავი, კიდე დამიტოვა გადასახადე. ადგა გართობა, გართობა ადგა. ყובה დაჭდა. არ წავიდა გართობა. იმღერა გართობამ. მიაჩმორეს გართობა? სულ შურდა შენ. სულ შურდა ისე კარგად, აი ისე აი ისე მაგრად საკეთებ ამ ყველაფერს, რომ აი მე არ ვიცი, მე არ შეგვიძლია. არავშავს ლაშა, ისწავლე ეს დრო და განმავლობაში ყველაფერი მოვა, ესე ისწავლე შეეჩვევი ყველაფერს, ასე რომ რა არის ეს? აი ვახო შეხედე. აჰა, რანაირად ვაკეთებ? აი ვერ ვაკეთებ, აი რაღაცა არ გამონდის. აი შენაირად ვირტუოზულად, აი არა რა. შურს, შურს შენ. ბაჭუნი. ბაჭუნი. ნახე. ჰა? ჰა? ნახე, ცოცხს ძალაკი არ უყვარს ლაშა. და როგორ მოყვება ხელში, მოყვება ლაშა? კი, კი. აი, აი, აი ეს. და ის რა გქო, თან ეხა მე კიდე რა არის თავარი? ნაგავს უნდა მიუდგეს სწორად. ლაშა. გაჩერდი ხე, ეცო, თორე გეტყვი რაღაცას და გეწყინება მე. უი, რას ლაპარავ? რა უნდა მითხე ხა ვახო შენ? მაქსიმუმ გახვიდე, ცოცხი გამოიტანო და მითხრა წიფეხები უნდა გამოუგავო. რა უნდა მითხრა? კარგი ხო ლაშა მომწონ. მა
მართალი ხარ თამარ, მართალი. ჩვენ უნდა ხნათ, უნდა თესოთ. ხოდა მე ეს შრომი დაღლილები რო შევისვენებთ ხოლმე შესვენებაზე, მე ვახო ამოგვირბენინებს ესე კოკი წყალს ესე ამოგვიდა და საჭმელს ყავა. სი არ მინდა ახლა პირველად ვარ ოჯახში სტუმრად. ხო, და არ მინდა რამე გითხრა. ხო, არ გააბრაზო, არ გააბრაზო, თორემ ამის ბორბალს ვერ ნახავ ამ ოჯახში მე. ბახო. თამარ, გაგაბრაზა? შეეკინე თამარ ბიციეს. შეეკინე. ჰერკულეს ის პაპას. მე ზარაფერს არიკარებდი. ახლა კიდე გამოსწორდნენ ცოტა. ირაკლი. ჰა. ესეც ესე ყოფილა ბიჭო. ბახო შჭამს მარტო. აი მე. ძალიან გთხოვ, შენ ჩემ ბიზნესში მუშაერები. ხო. იტირე თამარ, იტირე და დაგიჭერებს თამარ. იტირე. გაჭერდი. დამაცადე. გაჭერდი. ვეიტ. გიხვეწები არა ახლა. აჰა. კაი, ხიცი. კაი, სუ. ხიცი. მოხსენ, ჩემი და არის ბოლოს. აი მე ვახუმო. კაი. აა, როგორ ხარ? როგორ იქნები თვა? ესა. აა, არაფერი. არა, ისა, ლაშამ. და მე გაუკეთე. ჰა? მე თუდად გახდა თამარი და მე გაუკე, არაფერი შენ კიდე არ ინერვიულო. ისეთი არაფერი, უბრალოდ აი ესე წეთოვანი დაუდგი ხო? აი მე თამარ. თამარ, ამოგივი, თუდად ხარ თამარ. მე მე სულა ჩენა ხარ, რაიხო, ვახო ჩამეძინა რა. მე რა არის ეს? არ ახსოვს, არ ახსოვს. მე მაინც არ ხსოვ, ექიმ მამიკრძალა და. აი, თამარი ექიმა ხო? მაშინ თუ ესეა ლაშე, ახლა პირველი პაციენტი მე ვიქნები შენ, რაცა კბილი მაწუხებს აქ. რა პრობლემაა თამარ? რა პრობლემაა? მე შენ ისეთ კბილებს გაგიკეთებ, ისეთ კბილებს გაგიკეთებ, რომ ვახოს რო ჩავლებ კაცში ვერ გაგაკეთებ. და რო არ გავაკეთო რასიზამ? რასიზამ? მე არაფერს, მე რა უნდა ვქნა? ვახო. უბრალოდ მე ვეტყვი იმ SMS-ის შინაარს თამარს და რაც მოხდება, მე არც კი მინდა წარმოვიდგი. როდის იყო ერთი მე შენთან ზამე მიჭარბი, ჰა? რა როდის იყო, ლაშა? ან დილით 1 კილო შოკოლადი დავტოვე მაგიდაზე და აღარ იყო. და ვინ შეჭამა? შენ, ლაშა. აა, ეს ბარამბო? ნო. არა თამარ, ის მე არა ეს. ბახომ შეჭამა. რა? არა, რა მე. ხო შენ შეჭამე ბახო? ხო თამარ, ხო, მე შევჭამე აი ეს შოკოლადი. იცი, გემრიელი იყო და ეს შემომეჭამა რა. შენ რაღაც აა 1 კილო, 1 კილო შოკოლადი რა გაჭამა მითხარ? ბახო, შემომხედე. გამაგებნე, ვინ უფრო გიყვარს, მე თუ ლაშა? შენ თამარ, ვა. ვინ? ლაშა თამარ. აი მე კარგი და ლაშა ხო იცი რომ ესწინია რა? ირო დედამიწის ზურგზე მე გიყვარო ყველაზე ძალიან. თქვი? გადაირია რა, ეს თუ გადაირია. რა გჭირთ? აი დაკარგია ესე რომ იქცევით. არც შენარეუბნები მაცი ვარს გავხარო, არც შენარეუბნები ჯადოქარი ხარ და ესეა ჯობია. აბა. არა რა თუნდა ჩემი თმა კეთინო რომ შეხედავ ისედაც მიხვდები რომ მაცი ვარს გას. ვაიმე. შენ შეხედვაც არ გინდა თამა, ხმას რო გაიგებ, გაიგებ, მიხვდები რომ რაღაც საშიში მოფრინავს. აშა. აი შენ მომისმინე მე, შენ იცი რა მოგივა, რა დაგემართება, იცი თეთრი ცხელება. აი ხო გახსოვს, ეზოში რო ბზანდებოდა ეს ლოთი მათე და რაღაც მოჩვენებები და რაღაც ბოლანდებები რო დაეწყოს, რომ გაგიჟდა, გააფრინე რაღაც, რაღაცები რო ლანდებოდა. ხო ეს დაგემართება, თეთრი ცხელება, არ დამიჯერებ და დაგემართება. მიბზანდი ეხლა მიბზანდი წადი. აი რა თეთრი ცხელება, ეს თეთრი ცხელება. დაგემართება. თეთრი ცხელება რო დაგემართება, რაღაც რო მოგელანდება, რაღაც რო მოგეჩვენება, რო დაინახავს საშიელებას, აი მე გამიხსენებ მე. აი ვაიმე. ვაიმე, კეთილი ვარ დამეჭყნენ გულიო. თამარ, მოდი ერთი თვით მოიწიე. რა გინდა ახლაში? რა? თამარ, ეს შენ ახლა ცოტა თავი რო დახარო ამ ღრიჭოში კიშე. ხო და შიგნიდა რო გაგვიღო კარები. სად გაიცანი? ბანკში. აი, დენის ფოლის გადასახდელად რომ მივედი ესე იდგა. ეს იყო TBC ბანკში. ხო და ხო იდგა.
დგა და მე ეს ადგილი დამითმა და გამიხიმა. ნელისიო არ ხევდა ქვითრებს. და მაშინ რაღაცა დილიდან ორი რაღაც კარხასიაც ახლა ძალიან თან დიდ ხანს დგახარ ამ სარკესთან და ვახო და რამე ხა თამარ აქ ჭირთვალებს ზე ვაი მე რამ ჭირს ა ვაი მე რა მოდი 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 რა მოხდა ვაი ალერგია ხა ალერგია ხა ნახე რა სხვანაირად უჩიმჩიმებს თვალები სუ შენზე ფიქრობთ ა Tamar, ich sie როგორ მომენატრე? ჰა? შენ არ მომენატრე? ხოდა? ოღონდ კარგი. ისე Tamar როიცოდა? ეს ხვეზელი მომგებიანია. მომგებიან. ცოტა იქ ცომს მოვიპარაოთ. ცოტა კარტოფილს და აი. აი ესე. აი ძინე ხაშენ, მე მერე ჩუმად შემოვალ და ჩუმად დავწვევი. ალო? არ უნდა გასხო ხა ის ღვეზელი ამას. ესე ახლა სვანაერად არ გამიგოთ, მაგრამ რაღაცა ლაშა ბოთია რა. ხოი ხრამა რა თქვი ხა მან რაო ძალიან მომეწონა აკაურობაო არუჟა გაშხო ჩეგურა არუჟა გაშხო არ უნდა არუჟა არის მომეწონა გაშხო აკაურობა შედი დათოს ოთახში და დაწექი საწოლზე შპრიცს ავიღებ ბამბა სპირტზე მოვდივარ კარგი ერთმა წრუწუნავ როგორ შეგაშინა. ო, მოვიდა ვეფხვი. ისე. ამას რა თამარის არის შინია, წრუწუნე შეეშინდება. შენ ხო დაზგვეული ხარ? მე. ირაკლი, ირაკლი, რა თუნდა მაგას დაზგვევა. მაგის გამ უნდა დაეზგვეო დანარჩენი სამყარო. კეთება ნახე შენი მესიჯია მე. რა აბა? თამარ ლაშას შოკოლადი დავუმალე და ვერ იპოვა. შოკოლადი დამიმალე შენ მე? ვინ დაწერ? შენი მესიჯია შოკოლადი დამიმალე მე? მე. არა, მე არ დამიმალე. შოკოლადი დამიმალე მე კეთება. არა, სულელია შენ თავს კიცო. კეთება, შოკოლადი როგორ დამიმალე? დამიმალავს ხო შენ თავს კიცო. როგორ დამიმალე შოკოლადი? შენ თავს კიცო. გეფიცები მიარა მიარ დამიწერია გეფიცები არ დამიმალე გადი აბა იქნებ ჩხეიძებთან ამცეცობა ლაშა მიდი აბა გადი გავა გავა მაგრამ როგორ დამიმალე არა მიარ დამიმალე გეფიცები მიარა ვერიპო ვერა ის იხოცები არ დაახლა ასე ვერიპო ამარ მარტოში ხარ შეგაგოს და მანქანების ბოლოს მე მეცი რა რა გეფიცები მოიწოდე რა დათო რა ხალხო მე არ გარის მოგივიდა რა არის? ლახო რა მოხდა? არაფერი. არაფერი?